Maka! Paime, vini morida. Megelodebo, paime rasuamaze. Mati, ჯერ მონტაგოს ეს ყვილები შემოვიდეს. Მე ფეტი ნომერი 1 სტორტი და მე მაგას ერთად ვერ დავიჭერ. არა, წამოვიღე. მოიცადე, ერთი წამით, ერთი წამით. ეხლა, თომა. ფიშტვის, ეს არის თბილისი კონშოპისკა. ძალიან, ძალიან მაგარი სათამაშოები, იცი? მე თვითონა ვარჩიე. წამოდი, წამოდი. მე მგონი კარგი რაღაცეებია ვარჩი. ხოტარები ხდება. ეს კარავია, იცი? შენი საკუთარი კარავი გექნება. კარგია. მე უნდა მეყიდა სხვა თეშორს. კარავი. ვერ გავახციე ბუშეთიდან, რომ სადღაც მაღაზიაში მომეძებნა. სულაკ ხარ ხო ძირითადი ნაწილი? ძირითადად. აი, თემო ჩამყავს. მეტყველების თერაპიაზე. და შო ფაქტულოთა მეტი არსა. მოგწონს. კი, მოგწონს. და მე და მაგარია. აი, ჩემი საყვარელი ზო, სადაც ძირითადად ვატარებ თელ დღეებს აქ. იმიტომ გქ ესეთი მშვიდი ხასიათი რომ აქ ცხოვრო. მე ვარ მშვიდი. არა, ეგ მე ვიცი. მე თუმშვიდი ვარ. როგორ მოახერხე გიორგი გახდა პრეზიდენტი და შენ ეს არ გამოიყენე, არ გამოავსე კარა და ბრენდებით, არ აიშენე მაგარ ადგილას რაღაცა უმახინჯესი ვილა. მოხვედი აქ ამ სიწყნარეში, სილამაზეში, შენი ხელით აშენეთ რაღაცა უმამაზეს და აი როგორ მოახერხე? არა, ესეთი ესეთ გაღატაკებულ ქვეყანაში მე მგონია რომ პირიქით პრეზიდენტი რო გახდები, ზუსტად შენ უნდა იყო ის სახე, ვინც აჩვენებს რომ როგორ უნდა წესიერად მოიქცეს ადამიანი. ერთადერთი მართლა სულ ვიხსენებ ხოლმე რომ მეკითხებიათ რა იყო დისკომფორტიო და გიორგი რო პრეზიდენტი იყო, ნუ იქ რაღაცა პროტოკოლში უნდა ჩაჟდე, პატარა ქუსლი უნდა გქონდეს, მაინც სილუეტი უნდა ჩანდეს, რა ხო? სპორტულად ეხა წითელ ხალიჩაზე. ხა. უხერხული. უხერხულია. უმა ეს რბილადრომ თქვა. რბილადრომ. აი ის იყო ჩემთვის მომაბეზრებელი, რომ უნდა ჩამეცვა რაღაც ისეთი რაც კი სულ ვირგებდი ყველაფერს და ხა ესეც ღმერთ შენ რასაც იცმევდი ირგებდი არხია მაგას. Ну აი აიყო ეგ მომენტი რომ ყველა ამბობდა რომ აი უცხოეთშიც რომ ლაპარაკობდით რომ გავდიოდი ხოლოს სახე უნდა ყოფილიყო ყოველთვის მოწესრიგებული, დალაგებული, გემოვნებით, სილუეტი, ზომიერება და შეიძლება პატარა ხულიგნობაც. პატარა რაღაცა შენებური. შენებური ხო. რა სიამაყე იყო, იცი ეს ჩემთვის. ახლა ყოველდღე ხوار ხდება შენი მეგობარი პირველი ლედი. და ხო იცი უცბად პოპულარულები რო ხდებიან და ყველა რო ამბობს, ჩემი გაზრდილი ბავშვია. აი ესე დავდიოდი ყველგან, ჩემი მეგობარია, ჩემი. იმდენად მიამაყებოდა. სპეციალურად აი რა ჩავდიოდი იქაც საელჩოში, ვინც მუშაობდნენ ჩვენები, ქართველი გოგოები, ხო? ყველა მაგას ამბობდა, რომ ჩვენ ვართ ამაყები, რომ საქართველოდან ჩამოდის წყვილი, რომელიც ჩვენთვის არის, ხო, სიამაყე. და იცი რომ ყველა პირველი ლედათ მოგიხსენიებს ისე. კი, ვიცი. ქუჩაში წეგრემეონებიან. დარჩები მთელი ცხოვრებაო. ყველასთვის პირველი ლედი ხარ. ესეც რამე არ მინახია. და ყველას უყვარ ხარ. აი ეს რა საოცარი, აი როგორ მოიპოვე ამ ხალხის სიყვარული. არ ვიცი, წარმოგენა რა აქვს. შორნა, იცი რა არის? მე შენზეც ვამბობ ხოლმე, სხვათა შორის ხარ, რა მინდა გითხრა. გულწრფელი ადამიანი, თავისი ემოციური მდგომარეობა როცა არის გახსნილი, როცა ხარ ადამიანური, ჩვეულებრივი, როგორიც ხარ, ამას ყველა ხედავს და აღნიშნავს. აი ნებისმიერ რო ჩახვიდეთ ქვემო თემაში ქალაქში ხო ჩვენთან ამ დუშეთში ყველა გეტყვის რომ ჩვეულებრივად პრეზიდენტი ჩამოდიოდა თუ რიგი იყო რიგში იდგა კარტოფილის არჩევა იყო კარტოფილს ირჩევდა პრეზიდენტი როგორი მეოჯახია ის იცის რა მე სახში რაღაცაში გეხმარება აი რაღაცაში კი დიდოთ ახ აქტიური არ არის მაგრამ სახლებს აშენებს დენი გაყავს და ხაი კარტოფილს თუ ვერ შეწოს აპატიერა და დენი გაყავს მის ისწავლა რა ქვია სვარკა ისწავლა დუღაბი და ადუღაბებს და თვითონ აკეთებს ავეჯს. აი მე გაჩვენებ მაგის გაკეთებულ ავეჯს. აი ეს ვარდები, რომელი
რომელიც არის სულ არჩევი ჯიშები, იცი? მართლა 10 წელია ვაგროვებ, მეტი თუ არა, შეიძლება 12. ზოგი არის სურნელოვანი, ისეთი საოცარი სურნელი მოაქრო, აი გაგაბრუებს. ზოგი არ არის სურნელოვანი, მაგრამ ძალიან ლამაზია. როგორ უვლი ხოლმე? აი, ბევრი მაზოლები მაქვს, ბევრი მაზოლები მაქვს. თან არ მიყვარს ხელთათმანი, ვიძროფ ამ ხელთათმანს, მე ვიკეთე. სუდა ჩხაპნილი. ეხა აი, რაღაცნაირად მეგონი შენთვის მოვემზადე რა. გიორგის გაკეთებული საწოლი. ეს დეტალი იყო რაღაცის დეტალი, აღარ მახსოვს ბუფეტის ან რაღაცის. აი ეს დეტალი ესეთი იყო, სანკე და მოარგო ხეს. ეს თაროთ გიორგის გაკეთებულია. ეს რა ლამაზი კუთხეა. ხა, ეს კუთხე ნახე აქ მოვაწყეთ, აგრო სტუმრები იქნებიან და დავშოთ იქ ვიღაც იჯდება იქ წამოწოლილი, აქ ყავას დალევენ და ეს არის ჩემი ახალი მაგიდა. ეხა ხარ დავხარ. კე. როგორ მოაწყო ბავშვებისთვის ასეთი სამოთხე? ხო, რა ვიცი, აი რაღაცა მე და გიორგი ერთად შევძელით, რომ გაგვეკეთებინა მართლა ამათთვის ზღაპრული სამყარო შეგვექმნა. მართლა არასოდეს არ მქონია, რომ რაღაცა ძალიან მინდა მატერიალური. არ ღმერთმა ალბათ მომცა ყველაფერი ის, რაც მე მჭირდება. და რაც ზედმა, აი ტანსაცმელიც კი დამრჩა, ხა ძალიან ბევრი ტანსაცმელი დამრჩა იმ დროინდელ. თან აი ამ გარემოში ხა წარმოიდგინე ფუცლებზე რომ ჩავიწვი და პინჯაკი და გიორგი რო შეფოქოთ. ხო კარგად ხო ესე რა არა. ხატვა. ხო, ხატვა. ის საქმეა, ის მდგომარეობა, ის ჩემი სამყაროა, რაც ყველაზე ახლობელია ჩემთვის. ეს ბავშვობიდან დაიწყო, ხო? სულ ბავშვობიდან დედაჩემმა. ხო, დედაჩემ ხატვარი იყო. იმ პერიოდში აკადემიაში სწავლობდა, როცა მე გავჩდი. სუნის აღებავების ის განათება ღამე მუშაობდა დედაჩემი. და ეც რა არის, ძალიან მონაწილე ვიყავი ამ პროცესში. ბავშვობიდან ხატავდი? აი ეს ყველა ბავშვობიდან დაინტერესდა. კე. დღის სინათლე არ უნახია არც ერთ შენ ნახატს. მარტო ეს ნახატი ვიცით ჩვენ. ეს თან ეხა ბოლო რაღაცები ეხა დაუკეთე. იმდენი ვაწვალე საწვალი ეს ნახატი. ხორგეშინია გამოფენის. მიშინია კიდეც ხო, ეხლა ვარ თუ მუშიშარი, მაგრამ როცა უკვე ჩემ შემოქმედებას ეხება მე რას ვქმნი. იქ ღელვა მაქვს, ნუ შიში შეიძლება ხო, შიშიც არის ალბათ რა, ღელვა ის რომ აი როგორ მიიღებს მაყურებელი საზოგადოება და როგორ შეაფასებს. არასოდეს არ არის გვიან არაფერი. არა, გვიან შენ როცა. ხო, მზაც იქნები. პირველი ბავშვი გააჩინა 20 წლის ასაკში და მეორე ბავშვი იყო 42 და მესამე 47 წლის ასაკში. ზირა დედა იმდენად მეხარებოდა მაშოზე. ოთხი წლის განმავლობაში. აი 5 წლიდან უკვე მე და მაშო ცალკე ვცხოვრობდით, 6-დან უკვე სკოლა, რა ყველაფერში მე. ნუ იმდენად არ იყო შეზღუდვა. არ იყო ჩემთვის. მე თემოს რაღაც თავისი ზედმეტი ქრომოსომა ქონდა, სადაც დავიძაბე ძალიან და სანამ ვარკვევდი როგორ უნდა მემართა ამ ტიპის ადამიანი, პატარა ადამიანი, პატარა კაცი. პატარა ადამიანი, ძალიან დაძაბული ვიყავი, ძალიან ყველა ამითი მოცულები. Ну, აღმოჩნდა, რომ დამძაბველი კი არა, პირიქით ისეთი სახალისო და ბედნიერებაა, რომ ხედავ, რომ ტიპი, რომელიც გეგონა, რომ რაღაცა პრობლემა შეგექმნა, პირიქით, მაგრამ ამას ხო მუშაობა ჭირდება. შენ იყავი ვიზაჟისტი? ვიზაჟიც ვისწავლე კი. შენ თვითონ რატომ არის მე? მაგარი კითხვა. აი რატომ მითხარ, როცა რომ სასწაული ნაკვთები გაქვს, მინახი ხარ მაკიაჟით და ეს მინდა რომ აი მაყურებლისთვისაც იყოს, შენც მინდა გაგიზია რომ ეს ზედმეტი ჩემთვის არის მართლა
გაუგებარი, რატომ უნდა წავისვა სახეზე? Როცა შეიძლება იყო თავისუფალი, ხელი მოიკიდე ისე რომ როგორც გამოაცხადა რომ აღარ მინდა მაქიარის ხოსადღაც წამოვიკითხე. სახეზე ხელი მოისვა, არაფერი არ მოგეცხოს. თვალები ისევე გიციმციმებდეს ბედნიერად, როგორც არინა სინამდვილეში და არაფერი არ დაჭირდეს. ანუ ჩემთვის ყველანაირი ხელოვნური ჩარევა არის ზედმეტი. და ვერ ანუ ვერ ხვდები რაში უნდა მჭირდებოდეს. პლასტიკური ქირურგია აქედან გამომდინარე საერთოდ გამოივიწყა. არა, არა. აი სექსიც ხო, რაზეც ამბობენ, რომ აი სექსუალურია. სექსი ხო დახატვა არ არის და ტუჩი არ არის და ცხვირი არ არის. ხო, ეს მოდის. ეს აქედან თუ გამოუშვი სექსები, რა ის ტუჩი და რა, ხო? ამიტომ მე მგონია რომ ადამიანები რომლებიც ამას აკეთებენ თვითონ იხალისებენ თავის თავს. გასართობია. მე არ მჯერა რომ ლამაზი ქალი საჭიროებდეს ქირურგიულ ჩარევას. ბოტოქს, აი დაჟეს ბოტოქსიც კი არ მესმის, რაში მჭირდება. ის ღარი თუ ნაოჭიც, ისევე შეგილია რაღაცნაირად მოიღო და მოირგო და მოიხტინო, როგორც სხვა დანარჩენი. ერთადერთი თმაზე მაქვს ხოლმე ის, რომ კარგად მოვიხოტრო და აი არ შემაწუხოს, ან რაღაცა ფერი გავიკეთო თავზე გასახალისებლად. აი ესიც საყურეც ხო, შარშან წიმა ჩუქა გიორგი იმაზე დაბადების დღეზე. იცი საჩუქრები ასეთი ჟესტები, იცი? ძალიან იშვიათად. მაგრამ დაბადების დღეზე ვცებ გადაწყვიტა და საყურე პატრონ მოეწონა, სადღაც გაეიარა და ინახა მოეწონა. საყურე რომელიც 3 წელი არ მომიხსნია თუ 2 წელია. ის რომანტიულია, ანუ შეუძლია აი რაღაც თქვათ ისეთი რაღაც გააკეთოს შენთვის. თუ იმდენად ყოფითი პრობლემები აქვს, რომ ბალახი მოჭერი, ძაღლი გაასეირნე, დააბი თუ რაღაც ხენი გაიყვანე. არა, ის რომანტიული არის თავისი წარმოდგენით რაღაცებს. ეხლაც ისე მომიყვება. იუმორის გრძნობა, ვიცი რომ სასწაულია, ფანტასტიური იუმორი აქვს და თვითონ აი ეს რომანტიკაც შეუძლია ვერბალურად, ლიტერატურულად ისე რაღაცა მოგაწოდოს, რომ იმ რაღაცაში გამყოფოს და მეც ხარ ნუ არა ვარ მატერიალისტი, რომ აუ რა მომიტანე. ბოშები, თომა არის ეგეთი, რა მომიტანე. არც თემო არ არის რა მომიტანე, საჩუქრებზე. თომა არის ჩასაფრებული რა მომიტანე. ხო და აი ჩვენ არა დანარჩენი, არც გიორგი, გიორგისაც შეუძლია რომ არც შეხედოს რას იცმევს. საერთოდ ისე გაუყაროს ხელი ჩაიცვას და უცებ შეიძლება უკუღმა ჩაიცვას. მეც აი რაც ვაცვია დილას რომ ვდგები, იმითი დავიარები, ეს შარვალი ჩავიცვი შენ საპატივსაცემოდ აქ. ეს მომწონს ეს შარვალი, ისე მაცვია ზოგადად ქალაქში. შეგლელები რომ ქალაქში ჩადები. მე გამიმართლა. აი ნუ უცებ შენს თეთრებში გამომეცხადე. გაცნობა მომიყევი თქვენი, აი როგორი იყო ის შეგრძნება თუ გახსოვს, როცა დაინახე გიორგი, როდის მოხდა? ჩვენი შვილები, ჩვენმა შვილებმა გაგვაცნეს ერთმანეთი. მეგობრობდნენ, ხო? და ჩვენი ესენი იყვნენ, მეჯვარეები, ხელი რომ მოვაწერეთ. და ხელი როგორ მოვაწერეთ, იცი? აქ მოიტანა აკაურმა ქალმა ეს ისა მოსაწერი ფურცლები და ჩვენ გვეჩქარებოდა და ერთი ფეხი მანქანაში მედო მეორე ფეხს ვაწერდი და ესეც რაღაცა იმიტომ იყო ეს ჟესტი რომ თემო უნდა გაჩენილიყო და გვარის მიცემა და რაღაცა მე ხო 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 თემოს გამო რომ ფორმალურად დაგვჭირდა მაგაზე ცხერთი ამბავი ატყდა რომ რაღაცა კონცილი და რაღაცა და ასე და გვარი და უკვე ერთად ცხოვრობდით, ერთად გვინდოდა ყოფნა. ძალიან წელი ცხოვრობდით ერთად ხო? საკმაოდ კი, ორივეს მოგვეწონა, ძალიან მოგვინდა ერთად ყოფნა. თან გიორგი იყო ახალი დაცილებული თავის მეუღლეს. აა მეც ფაქტიურად ზუსტად აი ესე ძალიან ცოტა ხნის ეს მქონდა. ეს პერიოდი როცა უკვე რომ გადაწყვიტე საბოლოოდ, აი ესეთი საბოლოო გადაწყვეტა. აი გიორგი, ანუ აი რამეს ისეც აკეთებდა რომ შენი გული მოეგო თუ უკვე ზრდასრული ორი ადამიანი. კი, გული მოეგო, კი. აბა რას აკეთებდა?
კი, რაღაც მახსოვს რომ სუნა მომაჩუკა, მახსოვს რომ მეკითხებოდა რომ რაფერის მას ხმარო ამფერუ მარილს. და კი, იყო ესეთი მომენტები, რაღაც საღამოს გასეირნებები, რაღაც იყო, რომანტიული. ძალიან რომანტიული იყო ჩვენი ურთიერთობა. და გაუჩერებლად ლაპარაკობდით. იცი როგორ ვართ, რომ გიორგის მოწონს ის მე ვინც ვიყავი თუ ვარ. და მეც გიორგითი აი თავიდანვე მოვიხიბლე. იმიტომ რომ აი ბევრი საერთო დავინახე. მიხვდი რომ ის ტიპი იყო. ეხა მე ბევრი რაღაცაც არ მომეწონა, ისე არ არის, ხა არ იფიქროს მაყურებელმა, რომ აა ეს ისე ჯიუტი, სანამ თვითონ არ დარწმუნდება, ხო, არ მენდობა. აი კირკიტა რაღაცაზე შეიძლება მოგედაოს. ეჭვიანიც არის რაღაცები. ეჭვიანობს შენს? იცი რა, რაღაცები შეიძლება აი ეჭვის დონეზე როგორც აი რაღაც არ მოეწონოს, ან მოეჩვენოს, რომ ეს რაღაცა ისე არ ხდება, როგორც თვითონ წარმოუდგენია. და აი რბილი ტიპი არ არის, ვერ ვიტყოდი რომ რბილი არა. შეუძლია იყოს ხისტი, უხეში, აი მოგჭრას ისე რომ საერთოდ თვითონ არც არსებობ. საკმაოდ ძალიან ცივი. ვერ ვიტყოდი რომ მარტივი